მომდევნო წლის უმაღლესი საბჭოს ბიუჯეტი 4.806.000 ლარი იქნება. 2018 წლის ფინანსური დოკუმენტის პროექტზე დღეს ბიუროს ხდომაზე იმსჯელეს. დეპუტატების გადაწყვეტილებით პროექტს 16 მაისამდე გაერთიანებულ კომისიაზე შეისწავლიან და 18 მაისს პლენარულ ხდომაზე განიხილავენ. ბიუროზე დღეს აჭარის 2016 წლის ბიუჯეტის შესრულებასა და რესპუბლიკის ქონების მართვის და განკარგვის შესახებ კანონში ცვლილებების განხორციელებაზეც ისაუბრეს. საფინანსო საბიუჯეტო კომისიის თავმჯდომარის შეფასებით გასული წლის ფინანსური დოკუმენტი გადაჭარბებითაა შესრულებული. ხდომაზე ნაციონალური მოძრაობის წევრებმა არც ერთი საკითხის განხილვას მხარი არ დაუჭირეს. შემოსულებებში გადაჭარბებით შესრულდა, როგორც ვთქვით, ბიუჯეტი, რაც შეეხება ხარჯვის ნაწილში. 96.3% იყო ბიუჯეტის შესრულება, რაც შეეხება ოპოზიციის შენიშვნას. Мы пикроп, რომ ამაზე უფრო დეტალურად სხდომაზე ვისაუბრებთ, იქიდან გამომდინარე, რომ ძირითადად მოხსენებელი მაინც ფინანსთა მინისტრი იქნება. თუმცა ჩვენ გავეცანით ოპოზიციის შენიშვნებს, რა თქმა უნდა, იქიდან გამომდინარე კი არა, ხან ოპოზიციამ წარადგინა, ზოგადად არ ვითანხმებით მათ, იმიტომ რომ ბევრ საკითხებში, კერძოდ ჩემს ყოფილ სამსახურში, რაც იყო საგზაო დეპარტამენტში, შეკითხვები და დასკვნები აქვს ისეთ დადებული, რომ რა თქმა უნდა არ ვეთანხმები. ციფრები არის დამახინჯებული 2016 წლის ბიუჯეტში 215 მილიონიდან ვერ იქნა შესრულებული 90 მილიონი დარჩა აუთვისებელი ბიუჯეტს. ეს ნიშნავს, რომ აჭარის და რეგიონის მოსახლეობას 90 მილიონი ვერ მოახმარა ამ უნარო ხელისუფლებამ.